საქართველოში ფარმაცევტული ინოვაციების მიმართულებით კიდევ ერთი დიდი ნაბიჯი გადაიდგა. სააფთიაქო ქსელი ავერსი, რომელიც ფარმაცევტულ სფეროში უკონკურენტო ლიდერია, თავის ერთგულ მომხმარებლებს საინტერესო სიახლეს თავაზობს. ეს უკანასკნელი კი გერმანული კომპანია აპოსტორეს მიერ წარმოებული რობოტი გახლავთ, რომელიც მომხმარებლებსა და აფთიაქის მომსახურე პერსონალს სწრაფ და მარტივ მომსახურებას თავაზობს. სააფთიაქო რობოტის პროექტი არის ყველაზე უახლესი, რაც კი კომპანია ავერსს დანერგილი აქვს 2024 წელს. თავის მხრივ ეს არის უნიკალური და ტექნიკურად ყველაზე ახალი პროექტი, რაც კი შეგვიძლია ვიპოვოთ არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთლიანად რეგიონშიც კი. ჩვენს უკან არის წარმოდგენილი რობოტი, რომელიც ეკუთვნის კომპანია აპოსტორეს, ეს არის გერმანული კომპანია, რომელიც თავის დარგში არის საუკეთესო და ყველაზე გამოცდილი. მომხმარებელს ვემსახურებით მაქსიმალურად სწრაფად და საუკეთესო და ყველაზე თანამედროვე გზით, რაც კი შეგვიძლია რომ შევთავაზოთ 21 საუკუნეში, ხოლო მეორეს მხრივ არის ძალიან დიდი შვება და დახმარება ჩვენი პერსონალისთვისაც, რამდენადაც მათ უმარტივდებათ მომსახურების პროცესი და ვთავაზობთ საუკეთესო და ყველაზე თანამედროვე გარემოს, სადაც კი შეუძლიათ იმუშაონ და საკუთარი პროფესიონალური საქმიანობა შეასრულონ ყველაზე მაღალ დონეზე. აპოსტორეს ინოვაციური რობოტი უნიკალური თვისებით გამოირჩევა. საკმარისია ღილაკზე თითის ერთი დაჭერა და პროდუქცია მზად არის მომხმარებელთან შესახვედრად. კომპანია აპოსტორეს მიერ წარმოებული ეს ჩვენი რობოტი, რომელიც სხვათა შორის ჩვენმა მომხმარებელმა ძალიან შეიყვარა და აპრილის თვიდან ძალიან ისე წარმატებით ფუნქციონირებს და მოსწონს მომხმარებელს. რატო? იმიტომ რომ ის ზოგავს როგორც მომხმარებლის დროს, ასევე ჩვენი ფარმაცევტების დროს, იმიტომ რომ ერთი ღილაკის დაჭერით ხდება პროდუქტის შეგროვება, ერთ სივრცეში განთავსება და მიწოდება ძალიან მალე მომხმარებლამდე. ასე რომ ეს ძალიან ხელსაყრელია ჩვენი მომხმარებლისთვის და ჩვენთვისაც სასიამოვნოა, იმიტომ რომ ვზოგავთ, ასე ვთქვათ, როგორც ჩვენი ფარმაცევტების დროს და ენერგიას, ასევე ჩვენი მომხმარებლისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. იმდენად შედეგიანი აღმოჩნდა ეს ჩვენი რობოტი, რომ გეგმავთ სხვა აფთიაქებშიც განთავსებას ავერსის სხვადასხვა აფთიაქებში, სადაც რა თქმა უნდა სივრცე მოგცემს ამის შესაძლებლობას, იმიტომ რომ ამას სჭირდება რა თქმა უნდა დიდი სივრცე. ამ ეტაპზე ინოვაციური რობოტი მხოლოდ ერთ აფთიაქში იწონებს თავს, თუმცა მალე ის უფრო მეტ ფილიალებში შეძლებს ფარმაცევტებისთვის მუშაობის გამარტივებასა და მომხმარებლების სწრაფად მომსახურებას. აქვს ღია სივრცე, ანუ შუშებიანი სივრცე და სხვათა შორის გარეთ მომხმარებლები როდესაც გაივლის, ხედავს რობოტი როგორ მუშაობს და სანახაობრივია ეს ყველაფერი და მოსწონს რა თქმა უნდა ჩვენს მომხმარებელს და ხედავს როგორ ხდება შეგროვება ამ რობოტის მიერ პროდუქციის, ასე რომ ნამდვილად გაამართლა ამ ჩვენმა სააფთიაქო რობოტმა. რობოტი მრავალ ქვეყანაში წარმატებით ფუნქციონირებს და დიდი პოპულარობით სარგებლობს. გერმანული კომპანიის წარმომადგენლებს დიდი იმედი აქვთ, რომ ეს უნიკალური შესაძლებლობების მქონე ქმნილება ძალიან მალე ქართულ მომხმარებლებსაც შეაყვარებს თავს. ჩვენი თანამშრომლობა რამდენიმე წლის წინ დაიწყო და 2024 წლის აპრილიდან ეს რობოტი უკვე საქართველოშია. ჩვენი კომპანია ძალიან აფასებს თანამშრომლობას ავერსის სააფთიაქო ქსელთან. ეს გვიყალიბებს ახალ ხედვებს იმის შესახებ, თუ როგორ მუშაობს დიდი ფარმაცევტული ქსელი და რა ინტერესები აქვს და როგორ ცდილობს სამომხმარებლო ბაზარზე იყოს ლიდერი ლიდერთა შორის. ამ დროისთვის ჩვენი კომპანიის 1500 რობოტი 25 ქვეყანაში მუშაობს. იმედი გვაქვს, რომ ჩვენი რობოტების საშუალებით მეტი მომხმარებელი მიიღებს ხარისხიან მომსახურებას და ბუნებრივია, ეს არის ჩვენი ავერსთან პარტნიორობის საუკეთესო პერსპექტივაც. For a growing partnership together with Aversi. უახლესი რობოტი კიდევ ერთხელ ცხადყოფს იმას, რომ 21 საუკუნე არის ის ეპოქა, როდესაც ტექნოლოგიები მაქსიმალურად ეხიდება ადამიანურ რესურსს, უმარტივებს მათ საქმეს და უმცირებს დროის დანახარჯს. ეს ყველაფერი კი საერთო ჯამში მხოლოდ სასიკეთოდ დაისახება საბოლოო შედეგზე. სწორედ ამიტომ ავერსშიც მუდმივად ნერგავენ ინოვაციურ ტექნოლოგიებს და სასარგებლო სიახლეებით ანებივრებენ ერთგულ მომხმარებლებს.